კარგად იცო, ეს არის 11 ქვეყანა, რომელიც არღვევს საერთაშორისო სამართალს. ესეც არის სირცხვილი ევროკავშირის. 2010 წელს დადებული ხელშეკრულება არის საქართველოს და ევროკავშირის შორის დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტებისთვის უვიზო რეჟიმის შემოღებისა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 2010 წელს ეს მისცეს სააკაშვილის რეჟიმის პოლიტიკურ ელიტას, ჩვენ ქართველი ხალხი კიდე 7 წელი ველოდით 2017 წლამდე, სადამ ჩვეულებრივი პასპორტზეც იქნებოდა უვიზო რეჟიმი. ეს ერთი კი ბატონო, 2010 წელს დადებული ხელშეკრულება არის. ეს არის საერთაშორისო ხელშეკრულება, რომ ევროკავშირის დიპლომატიური პასპორტი ჩვენთან შემოდიან უვიზოდ, რომ ჩვენი დიპლომატიური პასპორტით ევროკავშირის ტერიტორიაზე შედიან უვიზოდ. საერთაშორისო ხელშეკრულებაში გაწერილია ყველაფერი, მათ შორის გაწერილი არის გარემოებები, რა შემთხვევაში შეიძლება შეჩერდეს ამ ხელშეკრულების მოქმედება. არც ერთი ეს პუნქტი სახეზე არ არის დღეს. არ არსებობს არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა, რომ ამ ხელშეკრულების მოქმედება რომელიმე ქვეყანას შეეჩეროს. ევროკომისიის რეკომენდაცია თუ გადაწყვეტილება დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტებისთვის უვიზო მიმოსვლის შეჩერებისა იყო საერთაშორისო სამართლის დარღვევა და ყველა ის ქვეყანა, რომელიც აყვა ამ გადაწყვეტილებას, არღვევს საერთაშორისო სამართალს. როდესაც დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტებისთვის გაუქმდა უვიზო მიმოსვლა, ეს არის რა თქმა უნდა გარკვეული სანქციის დაწესება და როდესაც ჩვენ, ესე იგი, ხელისუფლების წარმომადგენლები ამაყად გვიცხადებენ, რომ ფაქტიურად ამ სანქციას თავს არიდებენ და ჩვეულებრივი პასპორტებით, ანუ გადაადგილდებიან ევროკავშირში უვიზოდ, ეს უნდა გვესმოდეს, რომ ნიშნავს იმას, რომ ამითი мотиваციას უქმნიან, ესე იგი, ევროკავშირს, რომ უვიზო მიმოსვლის შეჩერებაზე დაიწყონ მუშაობა საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, იმიტომ რომ გამოდის, რომ უვიზო რეჟიმით სარგებლობენ ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც არიან სანქცირებული და ამით უბიძგებენ ევროკავშირს, რომ გაამკაცროს ასე ვთქვათ, გადაადგილების პირობები საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება დიპლომატიურ პასპორტებთან დაკავშირებით, თუმცა შემდეგი ნაბიჯი აუცილებლად ევროკავშირის მხრიდან უნდა იყოს ის, რომ არა მხოლოდ დიპლომატიური პასპორტების გაუქმება, არამედ ყველა ის ადამიანი, რომელიც წარმოადგენს ქართულ ოცნებას, უნდა იცოდნენ, რომ ისინი ვერ შეძლებენ ევროპაში ესე თავისუფლად სიარულს, ვერც მათი ოჯახის წევრები შეძლებენ სიარულს და შემდეგი ნაბიჯი უნდა იყოს თითოეული მათგანის დასანქცირება ისე, რომ ისინი ვერ ახერხებდნენ მოგზაურობას ჩვენ